Amerika Şerta Buştetepşi Georgi Kverikashvili's visit to Gdzelda by Sakartvelos Premier Ministry Washington is Shemdek Chicago Shichavida, Sada Ca Investitsio Fondebisa da Bankebis Armomadgnileb Shekhta. Dagegmilia Premieri Sitqut Gamsloa Illinois's Universitet Chekhvalke Kartuli Delegatsia Bostonshi Gaimgzavreba, Sada Georgi Kverikashvili Kartvel Studentebs Shekhteba. Amerikashi visits Kverikashvili New York-shi Stumrobi daasrulebs Vice President Joseph Biden-tan Shekhvodris Shemdek Kartul Delegatsias Washington-shi Kidev Ramdenime Aktivoba Khonda. Premieri Shekhta Senatis Agari Urtiertobata Komitetis Tsevrebs Kartvel Stum Umas Pinzles, Congressmanepmats. Premier Smoosmines, America Shertabu Statabis, Shudobis Institute Sheets, Rant Tavari Xanile Bichavi, the partner Quekanashi, Sakartolos and Tavrobis Helm Tronelli, Amisha Sahibana Brola Zekiampot. Italian Kamut TV საინტერესო ხედვების მქონე ადამიანი, რომელმაც სენატში სტუმრობისას დიდი შთაბეჭდილება მოახდინა. Ასე წარადგინა სენატორმა კრის მერფიმ გიორგი კვირიკაშვილი ამერიკის მშვიდობის ინსტიტუტში. მასპინძელმა აღნიშნა, რომ შტატები საქართველოს მეგობარი და პარტნიორი ქვეყანაა, რომელიც ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის გარდა მხარს უჭერს საქართველოს ევროატლანტიკურ მისწრაფებებს. My main message to the people. Arda kargot sakartvelos eurointegratsiis imedi. Dagegmet ibrzolet. Ber chven gasmtkitset jera rom rusets arunda khondes vetos upleba, rutset sakme misi mezoblebis usaptkhoebas ekheba. Da mem jera rom sakartvelo imsakhurebs maps, tserobis samokmendo gegmas, rasats maleve unda moqves NATO-shi tserobis shetavazeba. Senator საქართველოს ხელისუფლებას მოუწოდა საარჩევნოდ უზრუნველყონ თავისუფალი და ღია პოლიტიკური სივრცე, სადაც პოლიტიკური დისკუსია და ასირთა სხვადასხვაობა გარანტირებული იქნება. Დაგეგმილი არჩევნების მნიშვნელობაზე ისაუბრა თავად გიორგი კვირიკაშვილმაც, რომელმაც აღნიშნა, რომ ხელისუფლება მოწადინებულია ქვეყნის ისტორიაში საუკეთესო არჩევნები ჩაატარონ. We have important milestones this year. Oktobershi dagegmili saparlamento archevnebi ikneba morigi tavisupali da gamjirvali archevnebi. Uzrunvelqobt rom es iqos im tsiklis gagzeleba, romelis sakmaud magali standardit chavatarit. Motsadinebulebi vart chavatarot shesanishnavi da sakartvelos uakhles istoriashi ert-ertis sauketeso archevnebi. Tumtsa oktobrande gvaqs NATO's Varshavis samiti. Chven ksurs dafiksirdes sakartvelos progresi. Gagrmavdes da gaphartovdes aliansstan urtiertob. Premierma aghnishna rom kveqnis shignitu sazkhrebs garet არსებული გამოწვევების მიუხედავად, ევროპისკენ სწრაფვა საქართველოს უცვლელი მიზანია. გიორგი კვირიკაშვილის თქმით, საქართველოს დამოუკიდებლობის 25 წლის თავზე მთავარი გამოწვევა ბალანსის მოძებნა. როგორ უნდა იყოს ქვეყანა ერთი მხრივ მიმზიდველი უცხოური ინვესტიციებისთვის და მეორე მხრივ გარანტირებული იყოს მისი უსაფრთხოება მაშინ, როდესაც რეგიონში დაძაბული ვითარება, ქვეყანას კი ორი ოკუპირებული ტერიტორია აქვს. Რუსეთს საქართველოს ორი ტერიტორია აქვს ოკუპირებული. ახლახანს გამოცხადა, რომ რუსეთის ფედერაციასთან მიერთების საკითხზე სამხრეთ ოსეთი რეფერენდუმის ჩატარებას გეგმავს. ეს შესაძლოა იყოს საქართველოს წინააღმდეგ ინსტრუმენტი, რათა შეფერხდეს საქართველოს ნატოსთან დაახლოება. თუ ვარშავის სამიზე დაფიქსირდება მნიშვნელოვანი პროგრესი. ოკუპირებულ რეგიონებში სიტუაცია ისევ რთულია. ორი დღის წინ ოსმა სამხედროებმა ეგრეთ წოდებული საზღვრის გადაკვეთის გამო 17 წლის მწყემსი ბიჭი გაიტაცეს და მსგავსი ფაქტები ხდება ყოველ კვირას. Სწორედ ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ ვითარებას რუსეთთან ურთიერთობასა და ნატო სამიტის მოლოდინს ეხებოდა შეკითხვების ნაწილი, რომელიც გიორგი კვირიკაშვილს უკვე დისკუსიის დროს დაუსვეს. The world has noticed your pragmatism. Ვიცით, რომ ოკუპანტ ქვეყანასთან ურთიერთობაში თქვენ არჩეული გაქვთ პრაგმატული მიდგომა, მაგრამ ახლახან საუბრობდით ეგრეთ წოდებულ რეფერენდუმზე, ადმინისტრაციულ საზღვარზე. შესაძლოა გაჩნდეს განცდა, რომ ეს პრაგმატული მიდგომა არ არის ეფექტური. საინტერესოა თქვენი მოსაზრება, როგორ შეიძლება განვითარდეს თქვენი და რუსეთის ურთიერთობა. I think pragmatic approach works. Pikrop rom pragmatuli midgoma mushaobs, radgan shevzelit tavida nagveridebi da usaptkhvebis mkhriv situatsiis gauareseba. Saciroa konstruktsiuloba imistvis rom tavidan avitsilot provokatsia. Imitom rom am konfliktis okupatsiis problemis mogvarebis samkhedro gza ar arsebobs. Erti ram qolasvis tskhadi unda iqos rusetan nebismeri konstruktsiuloba, savaqro urtiertobebit u pragmatuloba ar sheizleba akhmuli iqos rogorc kompromisi territoriuli mtlianobisa da suverenitetis mkhriv. საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის დღის წესრიგი განხილვის მთავარი თემა იყო კონგრესმენებთან შეხვედრის დროსაც. ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისადმი მხარდაჭერა კიდევ ერთხელ გამოხატეს ამერიკის სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტში, სადაც სენატორებმა გიორგი კვირიკაშვილს უმასპინძლეს. ქართული დელეგაცია ვაშინგტონის შემდეგ შეხვედრებს უკვე ჩიკაგოში, ბოსტონსა და ნიუ-იორკში განაგრძობს.